ცნობილმა ინგლისურმა გამოცემამ Guardian-მა ქართული ფილმი ცისფერი მთები გაიხსენა და თავის საიტზე ფილმის რევიუ გამოაქვეყნა, რომელიც საბჭოთა წარსულის შესანიშნავი სატირაო, ესე აღნიშნეს. Статьяში აგრეთვე აღნიშნულია, რომ რეჟისორი 90 წლის გახდა ელდარ შენგელაია. Აი ესე გაიხსენეს. Მე ვფიქრობ, რომ კომედიურ ჟანრში ჩემთვის ყველაზე ქართული ესეთი კარგი ფილმი არ ვიცი. Რომელი ფრაზა მოგწონს? დავით. ო, ძალიან ბევრი. ძალიან ბევრი. Აი ყველა ისე არის, რომ თვითონ თქვი და ალბათ უდა ემთხვევა ჩემსას. Ამე იაზე ხო არ არის? Იმას ლატარიის ბილეთს რო ამოწე. გადაფხეკეთ. ალბათ უდა ემთხვევა ჩემსას. ჩემ ფავორიტ ფრაზა. ბევრია კაცო რა, ეს ორი სათაური რა საჭიროა. ეგ ძალიან პაპსაა. შაბია მანი არ გჭირდება და მაგრამ. ო, ჩემი საყვარელი ფრაზა არის ისა. გაიტანეთ არის ყველაზე მაგარი ფრაზა. აი ძალიან უცნაური ფრაზა არის. ба ვერც გაიხსენოთ, მაგრამ მე და ჩემი მეგობარი ძალიან ვიცინით ამაზე. თინა მოვიდა რაღაცა მოგვიტანა. გუდი. ურძენი რომ შემოგთინოს. ე, დანო არ ვერ გა. ისა. ჩემ ფრაზას სესხბანკი. სესხბანკი. სესხბანკი რა ბანკი იყო შენგეცოდი? არასებობს. ა, მოგონილია. მაშინ იყო რამდენიმე ბანკი, ყველა სახელმწიფო იყო, საფოსტო ბანკი იყო, სახელმწიფო ბანკი იყო. კაი, მოდი, კომპეტენტური სპეციალისტი გვეყოლე. რო გითხოთ? ჩემი ფრაზა გითხრათ, ფავორიტი. ამ ლიფტს როდის გაუვიდავ ამორტიზაციის ვადაო და რომ მოიტანეს უკვე გასული ხო? მოიცავს. ლიფტიდან რო პასუხობს ის. და მე არის დაძარით კაბინა. დახურეთ კარები, დაძარეთ კარები. მანა ხო დახურეთ კარები. და მანდარი კიდე კარგი ფრაზა, ძალიან მწოდნეები რომ მოდიან, რელია დამწვარი. ამას ასკვნის ვიღაცა, ჩაკაჭედილი ლივტი. ბიჭო, ხო ისეთი ფილმია, რომ ეხა რომ მივყვეთ, აი ესე ფრაზა ფრაზა რაღაც დიდ ნაწილს აკეთებს. ხო, ხო, ან სერი, ხო მაგიტო ვიდა ფრანგის სტუმარიო. და თან მაგალითზე ახალწოთ და ვაყურებინეთ ეგ ფილმი და მან თქვა რომ თანამედროვე საფრანგეთიც ეგეთი არის და ახლა სხვაშეშ ამ ფილმზე იყო რომ ერთ-ერთ ფესტივალზე წაიღეს იაპონიაში მაშინ რა ახალი გამოსული როცა იყო და იმათ მოთქეს რომ აა საიდან იცით ჩვენი სამსახურის ნიუანსებიო რა კარგად დაგიჭერიათ ხო ანუ იდეაში რაღაც ბიუროკრატიულ სამყაროში ალბათ ყველგან ერთი იგივე ოღონდ ეს არის ერთი ერთზე გადმოტანილია ჩვენ ნახდებოდა და იქ გონიათ რომ გააშარჯეს აბა ამ ჭადრაკის დაფაზეს ლენინი მეორე მხარეს ახათ ლენინი ლენინია კი მოდის და რო ხრიანდა იმ და ის ფრანკ სტუმარს ის არ მოეწონა შუქრი რო ფრანგულ სწავლავს კომსი კომსა ჩემო შუქრი კომან სავამიე მან არის კიდე ძალიან მან თარგმანი არ დაჭირდა გასავს ჩემი მთელი ფრანგული ამ ფილმიდან მაგას მან ძალიან მაგარი მომენტია ზარებს ერ ლაპარაკობ და ფრანგულად რო გადავა ხო პარალელ რა და ის მოტოპურთის პრეს აზერ ჩაჩანიძე ის ბოლოს და ადიოს მე ძირითადად სიყვარულზე ხო ალბერ არტემ არტემ ჩაჩანიძე არტემ ალბერი მესმის არტემ ჩაჩანიძე